ბიძინა ივანიშვილმა Credit Suisse-ში 607 მილიონი დოლარი დაკარგა. ამის შესახებ გამოცემა ბლუმბერგი წერს სტატიაში ნათქვამია, რომ მილიარდერის დანაკარგზე ახალი მონაცემები გამოქვეყნდა და მარტის სტატისტიკასთან შედარებით ის 10%-ით მაღალია. ახალი ციფრი 607 მილიონი დოლარი ბერმუდის უზენაესი სასამართლოს მთავარმა მოსამართლემ მოსმენის დროს დაასახელა. სამი თვის წინ ეს ციფრი 553 მილიონი დოლარი იყო. გუშინდელ მოსმენაზე ბანკისა და ივანიშვილის ადვოკატები კომპენსაციის გადახდის ფორმაზე ვერ შეთანხმდნენ. მოსამართლე კომპენსაციის წყაროსა და ზარალის განახლებულ მონაცემებზე გადაწყვეტილებას მოგვიანებით მიიღებს. მოსამართლემ Credit Suisse-ის დაზღვევის განყოფილება გააკრიტიკა, რადგან ბანკის ყოფილი თანამშრომლის პატრის ლესკოდრონის აღლითურ სქემაზე თვალი დახუჭა. ლესკოდრონს, რომელიც შვეიცარიის ბანკში ბიძინა ივანიშვილის ანგარიშებს განაგებდა 2018 წელს, თაღლითობისთვის 5 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. 2 წელიწადში კი მან თავი მოიკლა. აქვე გეტყვით, რომ ბიძინა ივანიშვილი და ოლიგარქიზაცია დღეს ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება საქართველოს პარლამენტში, სადაც პრემიერ-მინისტრი ანგარის წარადგენს ჩვენ გამოშვების მსვლელობისას, გვექნება პირდაპირი ჩართვა საკანონმდებლო ორგანოდან.